საღამო მშვიდობის ეს არის კურიერი 6 საათზე ახალამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. კიდევ ერთი უკანონო დაკავება რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა გორის სოფელ ერგნეთის მიმდებარე ოკუპირებულ ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქე აიყვანეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გააქტიურდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ ოპერირებული ცხელი ხაზი. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ისევე როგორც საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ჩადენილ ყველა დესტრუქციულ ქმედებაზე პასუხისგებლობა ეკისრება საოკუპაციო ძალას ვკითხულობთ სუსის განცხადებაში. მე აქვე გეტყვით რომ საქართველოს მოქალაქე გუშინაც დააკავეს ოკუპანტებმა ამ შემთხვევაში ფაქტი სოფელ ნიქოზის მიმდებარედ ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხდა, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა რომ ის გაათავისუფლეს საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა, მამაკაცი საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე იმყოფება. Rusetan მიმართებით პოლიტიკურ ნაწილში საქართველოს რჩება უკომპრომისო, ეკონომიკურ ნაწილში კი თანმიმდევრული. Განცხადება ვიცე-პრემიერმა ლევან დავითაშვილმა გააკეთა. მას კითხეს შტატების ელჩის შეფასებასთან დაკავშირებით ეკონომიკის მინისტრის განცხადებით ხელისუფლება პატივს სცემს სტრატეგიული პარტნიორების რჩევებს. ქვეყანამ აირჩია ყველაზე მკაცრი მიდგომა, ამიტომ დაცული იქნება როგორც სანქციები, ასევე უსაფრთხოების წესები, რაც შეეხება სხვაობას. ლევან დავითაშვილის თქმით, რუსეთი რჩება ოკუპანტად და 2008 წლის შემდეგ არ არსებობს რაიმე განსხვავება პოლიტიკურ ნაწილში. Ჩვენ რა თქმა უნდა პატივცემთ ძალიან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების პოზიციებსაც, რჩევებსაც და გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, მათ შორის სანქციების აღსრულების ნაწილში ჩვენ გვაქვს ალბათ სანიმუშო თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და პირადად მე მაქვს რეგულარული შეხვედრები იგივე ვაჭრობის სამინისტროს წარმომადგენლებთან, რომლებიც როგორც წესი ან სანქციების ავტორები და პოლიტიკის განსაზღვრელები ან აღმასრულებლები არიან. ახლა ამ შემთხვევაში უსაფრთხოების ნაწილში მე მგონი სრულად და მომწურავად ახსენეთ და გათვალისწინებულია მათ შორის ეს საკითხიც, რომ უსაფრთხოების კუთხით აქ ჩვენ არ გვექნება არანაირი პრობლემა, იმიტომ რომ ყველაზე მკაცრი მიდგომა ავირჩიეთ. რაც შეეხება იმას, თუ რა შეიცვალა, საქართველოს 2008 წელს საქართველოს ჰქონდა ფართომასშტაბიანი ომი რუსეთთან, რუსეთის ოკუპაცია, რუსეთი რჩება ოკუპანტად და რა თქმა უნდა პოლიტიკურ ნაწილში ძალიან რთულია, რომ ჩვენ დღეს ვისაუბროთ განსხვავებულ სიტუაციაზე და ეს სიტუაცია ჩვენთვის 2008 წლიდან ასეთია და არა 2019 წლიდან, ასე რომ ჩვენ გვესმის რომ პოლიტიკურ ნაწილში ჩვენ ვართ ძალიან მკაფიოდ, კომპრომისოები დიპლომატიური ურთიერთობების კუთხით, იმიტომ რომ ოკუპაცია კვლავ ჩვენ ურთიერთობებში არის პრობლემა. რაც შეეხება კომერციულ ნაწილში, აქაც ვარ თანმიმდევრული და ამაზეც ჩვენ არაერთხელ გავიკეთებია განცხადება. Ახლა და 2019 წელს შორის განსხვავება ისაა, რომ რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. არ ვიცი რატომ უნდა მიესალმოს ვინმე საჩუქარს ქვეყნისგან, რომელიც სასტიკი აგრესორია. მის შესახებ საქართველოში შტატების ელჩმა განაცხადა. კელი დეგნანის თქმით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა. ელჩის განცხადებით, მას ესმის, რატომ არის ქართველი ხალხი შეშფოთებული რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირი ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით. მე აქვე გეტყვით, რომ კრემლმა თბილისთან პირდაპირი ფრენები სწორედ 2019 წელს აკრძალა, ამას წინ უძღოდა ანტისაოკუპაციო აქციები თბილისში. We've been working on ამერიკასა და საქართველოს შორის პირდაპირ ფრენებთან დაკავშირებით გარკვეული პერიოდი მიმდინარეობდა მუშაობა. ეს არის კომერციული გადაწყვეტილება, კომერციული ავიახაზების. რა თქმა უნდა, ამას მხარს დავუჭერთ ჩვენს, ისევე როგორც საქართველოს მთავრობა. რაც შეეხება რუსეთთან ფრენების აღდგენის საკითხს, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით მესმის ქართველი ხალხის შეშფოთება. ჩნდება კითხვები, თუ რატომ მოხდა ეს ახლა, რატომ აძლევს პუტინის საჩუქარს ქართველ ხალხს, მაშინ როდესაც ქართველების უმეტესობას გაახარებდა ის, რომ მან გაიყვანოს ჯარი ოკუპირებული ტერიტორიებიდან და შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება, წაიღოს უკან აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარება. ეს იქნებოდა ძალიან შინაარსიანი და მნიშვნელოვანი ქართველი ხალხისთვის, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, პუტინი უფასოდ არავის არაფერს აძლევს. რა თქმა უნდა, უსაფრთხოების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ბევრ ასეთ ავიაკომპანიას არა აქვს სათანადო ნაწილები და მომსახურეობა. ეს აჩენს ლეგიტიმურ შეშფოთებას უსაფრთხოების კუთხით. სხვაობა კი ახლა ის არის 2019 წელთან მიმართებით, რომ რუსეთი კიდევ ერთხელ შეიჭრა უკრაინაში და გააჩაღა სასტიკი და სისხლის მღვრელი ომი, დახოცა მშვიდობიანი მოსახლეობა. მართლაც გაუგებარია, თუ რატომ უნდა იყოს მისასალმებელი ასეთი ჟესტი და საჩუქარი ისეთი სასტიკი აგრესორისგან, როგორიც რუსეთია. საქართველოს შორისფრენების დაწყება რამდენიმე კომპანიას უნდა აცხადებს საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ცნობისთვის დღეიდან შევიდა ძალაში პუტინის გადაწყვეტილება საქართველოსთან სავიზო რეჟიმის და პირდაპირ ფრენების აკრძალვის გაუქმების შესახებ რუსეთის პრეზიდენტის განკარგულებები 10 მაისს გამოქვეყნდა. Როგორც სამოქალაქო ავიაციის სააგენტო აცხადებს, საქართველოს მტკიცე პოზიციაა, რომ ფრენები შესრულდება მხოლოდ იმ ავიაკომპანიების მიერ და იმ საჰაერო ხომალდებით, რომლებიც არ არიან სანქცირებული. Შესაბამისად, ყველა განაცხადი ინფორმაცია თუ დოკუმენტაცია ექნება დეტალური გადამოწმებული. Განცხადებაში ვკითხულობთ იმასაც, რომ სააგენტო კონსულტაციებს გადის იმ სახელმწიფოებთან, რომლებიც იცავენ სანქციებს და ამავე დროს აქვთ პირდაპირ ავიამიმოსვლა რუსეთის ფედერაციასთან. Სააგენტო არ აკონკრეტებს, რომელ ავიაკომპანიებს სურთ ამ დროისთვის რეისების შესრულება. განცხადებას ავრცელებს აეროპორტების გაერთიანება, სადაც წერია, რომ სამივე საერთაშორისო აეროპორტიდან ფრენები შესრულდება მხოლოდ იმ ავიაკომპანიების მიერ და იმ ბორტებით, რომლებიც არ არიან სანქცირებულთა სიაში. არ არსებობს არც ერთი შემთხვევა ჩვენი ქვეყნის საშუალებით ვინმე სანქციებისთვის თავი აერიდებინა, აცხადებს საგარეო საქმეთა მინისტრი, პირდაპირ ფრენებთან დაკავშირებით დასმული კითხვის პასუხად. ილია დარჩაშვილის თქმით, საქართველო პირნათლად ასრულებს ყველა ვალდებულებას. საქართველო პირნათლად ასრულებს ყველა იმ ვალდებულებას, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე აიღო. უკვე თითქმის ერთ წელზე მეტია, რაც ეს ომი მიმდინარეობს და საქართველოში არც ერთი შემთხვევა არ არსებობს, რომ ვინმეს ჩვენი ქვეყნის საშუალებით თავი აერიდებინა სანქციებისთვის. ეს არის ჩვენი ვალდებულება, ჩვენი პარტნიორების წინაშე და ეს ვალდებულება შესრულდება ყოველთვის, რადგან ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა. Შესაბამისად, ამ საკითხში საქართველო ძალიან ტრანსპარენტული ღია. ხმაურის ფონზე მიმდინარეობს პარლამენტში ცესკოსთან დაკავშირებული კანონპროექტის განხილვა. ანდრიო ხანაშულმა ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელს ლევან ნატროშვილს ხდომა დაატოვებინა. კომიტეტის თავმჯდომარემ გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ნატროშვილს რამდენჯერმე მოუწოდა მისი განცხადებების შეფასების ნაცვლად მომხსენებლისთვის დაესვა კითხვები. თავის მხრივ ლევან ნატროშვილმა აღნიშნა, რომ ანდრიო ხანაშვილის საუბარი დატუქსვას დაემსგავსა. იურიდიულ კომიტეტამ და პროექტს მხარი დაუჭირა საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა. ინიციატივის თანახმად ცესკოს თავმჯდომარე და წევრობის კანდიდატებს პრეზიდენტის ნაცვლად პარლამენტის თავმჯდომარე წარადგეს. ამასთან იცვლება პროცედურა და კვორუმიც. პარლამენტის ცესკოს თავმჯდომარის და წევრების არჩევა 5 წლის ვადით 76 ხმითად შეეძლება. ინიციატივას აკრიტიკებს როგორც პრეზიდენტი, ასევე ოპოზიცია. იმის გამო, რომ თქვენგან კონსტრუქციული, პროფესიული დისკუსიის ნაცვლად ვისმენთ ფაქტობრივად აქ რაღაც დატუხს. თქვენ რისთვის ხართ აქ მოსული? ჩემ შესაძლებლად თუ შეკითხვის? Ara rogul de gasaubrot, da sui checkit. Tu ginet gaisernit da shemdeg shemobzandit. Tken tu gnebat ro iqot politikosi. Khmas dautzet ekha, tore mogitsat datoeba darbazis da ცოტა იცოდეთ სად როგორ უნდა მოიქცეთ. Gadzebebuli khart ეხლა კომიტეტის სლომიდან. Დატოვეთ ეხლავე სლომ. Gaabzandit darbazიდან მოგცევას როცა ისწავლით, მაშინ შემოხვდით. Მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რამ განაპირობა პრეზიდენტის აი ესე როლის ესე შემცირება, რომ ერთი წარმომადგენელი არის მხოლოდ წარმომადგენელი შესარჩევ ამ საარჩევნო კომისიაში. კონკურსი ჯერ კიდევ გაგვთხოვ გამოცხადებული. არ შემოუტანია კონკურსთან განცხადება. და ახსნა გაქვთ რატომ შემოუტანიათ ამ წარმოდგენა არა მოქვს. ვერ ხვდებით რატომ? არა. ანუ რამდენიმე თვეა მიდის კონკურსი და კონკურსანტ ხალხს არ შეაქვს განაცხადი იმის გამო, რომ შემდგომ შეირჩეს საკონკურსო კომისიის მხრიდან და წარედგინოს პრეზიდენტის მხრიდან პარლამენტს. და ეს იქნება იმიტომ, რომ განხილვის იმედი არ აქვს, არ ვიცი, ვერ გეტყვი. პრეზიდენტს შეუძლია ვეტო დაადოს საარჩევნო კოდექსს. Მაგრამ რეგლამენტს პრეზიდენტი ვეტოს ვერ დაადებს, იმიტომ რომ რეგლამენტთან დაკავშირებულ ცვლილებებს ხელს აწერს პარლამენტის თავმჯდომარე. Am შემთხვევაში ძალიან ესე თქვათ ცოტა რთულ სიტუაციაში შეიძლება აღმოვჩნდეთ, რომ კონდეს ნაწილობრივ შესული ცვლილებები, თუ კი სამივე მოსმენით მხარდაჭერილი იქნა ეს ცვლილებები რეგლამენტში და იმავდროულად საარჩევნო კოდექსთან მიმართებაში ჩვენ კონდეს ვეტო ზუსტად იგივე ნორმებზე, რომელიც რეგლამენტით არის განმტკიცებული. რა თქმა უნდა, ვეტოს გამოყენების უფლება, ეს არის კონსტიტუციური დისკრეცია. დღესვე იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ პოლიტიკურ ჯგუფებს შესთავაზა ხვალს სასამართლო რეფორმის საკითხზე დაგეგმილი სამუშაო ჯგუფის შეხვედრაში მონაწილეობა მიიღონ. Როგორც ანრი ოხანაშვილმა განმარტა, საკითხი პლენარულ სხდომაზე მხოლოდ დისკუსიის შემდეგ ავა. ცვლილებების პროექტს, რომელიც სასამართლო რეფორმის სამუშაო ჯგუფმა ევროკავშირის 12 რეკომენდაციის ფარგლებში მოამზადა, იურიდიულ საკითხთა კომიტეტი დღეს პირველი მოსმენით განიხილავს. ინიციატივები უკვე განიხილა და მხარი დაუჭირა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა. ხვალ გვიწვევთ სამუშაო ფორმატში, კიდე ანუ თუ პრინციპების დონეზე ეს ვერსია შემუშავდა და ხვალ სამუშაო ჯგუფში თეორიულად წარმოვიდგინოთ, რომ ძალიან დასაბუთებულ არგუმენტებს გეუბნებით რამე კონკრეტულ საკითხზე, რომელიც პირველი მოსმენის თემა იყო. ეს ხომ არასწორი და თქვენ იზიარებთ თეორიულად, კი ჯერ არაფერს არ გაიზიარებთ, მაგრამ თქვათ გაიზიარეთ. Ანუ ეს ხომ თავშივე არასწორი საკანონმდებლო პროცესია. Ჩემი აზრით, აი კონკრეტის მუხლი და ეს ცვლილება, რომელსაც ახლა თქვენ გთავაზობთ, ინკაფსულაციას ახდენს ძალიან კარგად წარმოადგენს სინამდვილეში, რამდენად კოსმეტიკურია ის ცვლილებები, რომლებსაც თქვენ გთავაზობთ და რამდენად არ პასუხობს იმ ფუნდამენტურ გამოწვევას, რომლის წინაშეც დღევანდელი სასამართლო დგას. რომელ ღია სხდომებზეა საუბარი, რომელ პირველი და მეორე ინსტანციის მოსამართლეების ქულებით შეფასებაზეა, დასაბუთების გამოქვეყნებაზეა და საბჭოს გვერდზე დადებაზია. ან რომელ პოლიტიზირებულ სისტემაზეა საუბარი დღეს, რომ ხდება იმის შეფუთვა, რომ რაღაცა კლანის მოდიფიცირება მოხდა, კორპორატივიზმის ტერმინი მივიღეთ, რომ თურმე ხდება ტოლობის ნიშნის დასმა, რომ მაშინ რა სასამართლო სისტემაც იყო, აი დღეს იგივე სასამართლო სისტემაა. დაპირისპირების მორიგი ტალღა ოპოზიციაში ამჯერად თაკო ჩარკვიანის, ხატია დეკანოიძის და ნიკა მელიას მონაწილეობით. Პარტია კანონი და სამართლის ლიდერი ნიკა მელიას და ხატია დეკანოიძის ფსევდო ოპოზიციად მოიხსენებს, მათ ახსენებს წარსულსაც და ამბობს, რომ ყოფილი ჩინოსნების დავალებების უპირობო შემსრულებლები სწორედ ნიკა მელია და ხატია დეკანოიძე იყვნენ. ამით თაკო ჩარკვიანი ნიკა მელიას სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ იმ განცხადებას გამოეხმაურა, სადაც ის კანონი და სამართლის ლიდერს მერაბიშვილის და კეზერაშვილის რუპორს უწოდებს. დღეს თაკო ჩარკვიანზე მცირე კომენტარი ხატია დეკანოიძემაც გააკეთა და მას პოლიტიკოსის ბუტაფორიაც კი უწოდა. დისკუსიაში ჩართო ნაციონალური მოძრაობა, სადაც კიდევ ერთხელ უარყოს პარტიაში არაფორმალური მართლობა. აქვე აღნიშნეს ისიც, რომ ნიკა მელიას განცხადებების მიუხედავად ისინი ყოფილი თავმჯდომარის პარტიიდან გარეცხვის საკითხს დღის წესრიგში არ დააყენებენ. ას არ მოესწრები პოლიტიკაში თაკო ჩარკვიანს, რო ეთქვი, რომ მერაბიშვილის და კეზერაშვილის რუპორი ხარ. კგბ-ს გამომძიებელი უპერგამომძიებელი იყო მელია. შემდეგ ადეიშვილის საახსრულებო ბიუროს უფროსი. მე მიყვარს ფაქტებით საუბარი. ხო და ამჯერ ამ ბიჭის მე და რა გავაკეთო. პოლიციის დიდი ქუდის თავზე ჩამომხოვა და სათვალი ჩამოკოსება ცხვირზე, რომ ჭკუას მატებდეს. ხატიას უთუოდ შეეტყობოდა. მერაბიშვილის კადრი იყო, ხმას არ იღებდა. უპირობო შემსრულებელი. არსებობენ ნამდვილი პოლიტიკოსები, არსებობენ პოლიტიკოსის ბუტაფორიები და მე ამ ადამიანს ესე აღვიქვავ. გულიმწყდება, რომ ქალის ინსტრუმენტალიზაცია ხდება კონკრეტულად კაცების მიერ და ქალს ესე იყენებენ როგორც ინსტრუმენტს ტალახის და სიბინძურის სასროლად. ანუ ყოველთვის წინააღმდეგები თქვენ იცით, რომ რაღაცნაირად ქალი გამოიყენონ კაცებმა და როგორც ჩანს ესე ხდება და ძალიან მწუხვარ მის გამო პირველ რიგში. არჩევნების წაგების დღიდან პრაქტიკულად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მისივე პარტიის საბოტირებით არის დაკავებული. ამიტომ ვფიქრობ, რომ სერიოზული ასუხის და რეაქციის მიცემა ამ განცხადებებზე, ამ ჭორებზე არის მიუღებელი და არამართლმიერი. ვფიქრობ, რომ პარტიისგან გარიცხვის საკითხი ჩვენი მხრიდან ინიცირებული არ იქნება. ყველა ადამიანი ამგვარი ჭორებით და ამგვარი განცხადებებით თავად გამორიცხავს პარტიის წევრობას და ახდენს აი ამ საერთო ოჯახიდან, პოლიტიკური ოჯახიდან ამორიცხოს. პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად ისლანდიაში გაემგზავრა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ირაკლი ღარიბაშვილი ევროპის საბჭოს სახელმწიფოების და მთავრობების მეთაურების მეოთხე სამიტში მიიღებს მონაწილეობას, რომელიც რეიკიავიკში გაიმართება. სამიტის მონაწილეებს პრემიერ-მინისტრის სიტყვით მიმართავს დელეგაციის შემადგენლობაში საგარეო საქმეთა მინისტრი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსიც არიან. გამგზავრებამდე პრემიერ-მინისტრმა დანის სამეფო საგადასაკმეთა მინისტრს უმასპინძლა ადმინისტრაციის ცნობით ირაკლი ღარიბაშვილმა დიპლომატს დანის მხრიდან საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მუდმივი მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა შეხვედრაზე განიხილეს ის ნაბიჯები, რომლებსაც ქვეყანა კანდიდატის სტატუსის მისაღებად გავს. დანის სამეფო საგადასაკმეთა მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილს საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცე მხარდაჭერა დაუდასტურა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ყურადღება გამოხდა ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობებზე ხაზი გაესვა თბილისში დანის საელჩოს გახსნეს მნიშვნელობას. საქართველოში დანის საელჩო გაიხსნა ოფიციალურ ცერემონიაში ქვეყნების პირველი დიპლომატები მონაწილეობდნენ როგორც ლარს ლოკე რასმუსანმა ღონისძიებაზე აღნიშნა ეს არის მკაფიო სიგნალი იმის შესახებ რომ დანის მხარდაჭერა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მიმართ ურყევია. ილია დარჩიაშვილმაც მიმართა სიტყვა დამსწრეს საზოგადოებას ისაუბრა საელჩოს გახსნის მნიშვნელობაზე. Danis სამეფო საელჩო გახსნის გადაწყვეტილება კარგად ასახავს ჩვენს ქვეყნებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის მიმართულებით არსებულ დინამიკას, რომელიც წლების მანძილზე ვითარდებოდა და მიაღწია თავის ყველაზე აქტიურ ფაზას. Ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ რეზიდენტის საელჩო კიდევ უფრო გააძლიერებს დანიის კვალს რეგიონში და ჩვენს თანამშრომლობას არსებითად ახალ დონეზე აიყვანს. Ჩვენ მოუთმენლადველით უფრო მეტ დანიას საქართველოში მისი წარმოუდგენელი ღირებულებების, საუკეთესო პრაქტიკისა და მდიდარი კულტურის მეშვეობით. Danis სამეფო საელჩოს გახსნა საქართველოში კიდევ ერთხელ ნათლად აჩვენებს, რომ დანია მტკიცად უჭერს მხარს საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და რომ ჩვენ გვჯერა, რომ სამხრეთ კავკასიაში საქართველოსნაირი დემოკრატიული და წარმატებული პარტნიორის ყოლა ჩვენივე ინტერესებშია. Საელჩოს გახსნით დანია კიდევ ერთ მკაფიო სიგნალს უგზავნის ქართველ ხალხს იმის შესახებ, რომ ჩვენი მხარდაჭერა თქვენი ევროპული ინტეგრაციის მიმართ ურყევია. მიხარია, რომ აქ ისტორიული მომენტის დროს ვართ, როდესაც საქართველო მიიღო ევროპული პერსპექტივა და ისე ახლოს არის კანდიდატის სტატუსის მიღებასთან როგორც არასდროს. Თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ რუსეთის აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ ყველას დაგვანახა, რომ შვიდობა და თავისუფლება მყიფია და დაცული უნდა იყოს. მან აჩვენა, რომ ჩვენ, ვისაც გვჯერა ქვეყნების სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის უფლებების, უნდა ვიყოთ უფრო განუყრელი ვიდრე ოდესმე. Parlamentul Tamjdamare, Azerbaidjanis prezident Chehta, oficialul informației, Shalo Papaashvilma Ilham Aliyevs, madloba gadaukhada საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერისა და მისი პირადაცვლილისთვის, სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების საქმეში, მხარებმა დადებითად შეაფასეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დინამიკა. Შეხვედრაზე საუბარი ასევე შეეხო რეგიონში მიმდინარე მოვლენებს. Saksatės ცნობით უმუშევრობის მაჩვენებელი ისტორიულ მინიმუმზეა უწყებამ გამოაქვეყნა სამუშაო ძალის მაჩვენებლები, რომლის მიხედვით 2022 წელს საქართველოში უმუშევრობის დონე 2021 წელთან შედარებით 3.4%-ული პუნქტით შემცირდა და 17.3% შეადგინა. ამავე მონაცემებით გასულ წელს სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე წინა წელთან შედარებით 1%-ით გაიზარდა და 51.9%-ით განისაზღვრა. ხოლო დასაქმების დონე 2.5%-ული პუნქტით გაიზარდა და 52.9%-ით შეადგინა. 2022 წელს უმუშევრობის დონე წინა წელთან შედარებით 3.4%-ული პუნქტით შემცირდა და ფაქტიურად მინიმუმზე დავიდა 17% შეადგინა. აქედან გამომდინარე უმუშევრობამ ასევე უმუშევრობის რაოდენობა წინა წელთან შედარებით შემცირდა 58.3% ადამიანით, გაიზარდა მათ შორის დასაქმებულთა რაოდენობები და აქაც საკმაოდ სამბეჭდავი სტატისტიკა იყო, 66.3% გაიზარდა და მთლიანად დასაქმებულთა რაოდენობა გასულ წელს შეადგინა 1.283.700 ადამიანი. 2022 წელს დასაქმების დონე 52.9%-ს გაუტოლდა და ესეც 2.5%-ით უფრო მაღალია წინა წელთან შედარებით. Economicul politic as românesc să atârps, cei unii premieri da ხელისუფლება, ბუნებრივია შედეგის მომცემი იქნებოდა თქვენი ცით რომ 2021-22 ჩვენ მაღალი ეკონომიკურს დაგქონდა 10%-იანი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მით უმეტეს იმ მოცემულობებს, სადაც ირგვლივ ამხელა გამოწვევები იყო, ჯერ პანდემია, შემდეგ ამას დაამატა რეგიონში მწვავე სიტუაცია და ბოლოს უკვე ომი, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს სამეზობლოში, მიუხედავად ამისა, იმ სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ მოგვიწა შედეგი, სადაც ორ ნიშნა ეკონომიკურს დაგქონა. ბუნებრივია, ეს აისახავ იმაში, რომ უმუშევრობის ნაწილი ისტორიულ მინიმუმზეა, თქვენი თვითონ დღეს გამოაქვეყნა სტატისტიკის სამსახურმა ეს მონაცემები და აღმოჩნდა რომ 2022 წელს ესე წინა წელთან შედარებით დაახლოებით 3.4% შემცირდა უმუშევრობა და დღეს დაახლოებით 17.3%-ის ნიშნულზე არის. 2023 წლის იანვარ-აპრილში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 6,491 მილიონი დოლარი შეადგინა. საგსტატის ინფორმაციით, ეს მონაცემები წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 21.9%-ით მეტია. აქედან ექსპორტი გაიზარდა 23.5%-ით, ხოლო იმპორტი გაიზარდა 21.2%-ით. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2023 წლის იანვარ-აპრილში 2,571 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 29.6%-ია. Recordulia aprilში დაფიქსირებული ექსპორტის მოცულობა, ასევე რეკორდულია პირველი 4 თვის განმავლობაში საქართველოს ექსპორტირებული პროდუქციის მოცულობა და დაახლოებით 2 მილიარდ $100 შეადგენს, რაც წინა წელთან შედარებით დაახლოებით 24%-იანი ზრდა არის. აღსანიშნავია, რომ ასევე გაზრდილია მნიშვნელოვნად საგარეო სავაჭრო ბრუნვა. ბოლოს 3 თვის საშუალო მაჩვენებელი 9 მილიარდ $-ზე მაღალია, რაც მიუთითებს იმას, რომ ქვეყანაში ძლიერად იზრდება საექსპორტო მიმართულება და ეს მნიშვნელოვანია ფუნდამენტურია ეკონომიკური განვითარებისათვის, ეკონომიკური დისათვის და სავალუტო შემოსავლების გაზრდისათვის. Fondi Kartus გამგეობის თავმჯდომარე განცხადებას ავრცელებს. ნიკოლოზ ჩხეტიანი ერთ-ერთ ტელეარხზე ლევან ბერძენიშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას ეხმაურება. მისი თქმით, ლევან ბერძენიშვილმა სცადა უსამართლო ბრალდებები დასხმოდა თავს ბიძინა ივანიშვილს. Fondi Kartus გამგეობის თავმჯდომარე წერს: ბერძენიშვილის განცხადებით ბიძინა ივანიშვილის პრინციპია, რომ მან იცის, როგორ შეოს ფული და მან იცის, როგორ არ უნდა იყოს ეს არანაირი ზნეობასთან დაკავშირებული. ამას ბერძენიშვილი ამბობს ადამიანზე, რომელმაც 3 მილიარდ დოლარზე მეტი უანგარო დახარჯა საქართველოში განხორციელებულ საქველმოქმედო პროექტებს. ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი ქონება შექმნა სხვა ქვეყანაში, სამშობლოში დაბრუნების დღიდან კი მან შეგნებულად შეწყვიტა მომგებიანი ბიზნესის საქმიანობა და მას შემდეგ ის უცხო ქვეყანაში შექმნილი ქონები საქართველოს სასარგებლოდ განკარგვით არის დაკავებული, წერს ნიკოლოზ ჩხეტიანი. ის აქვე ამბობს, რომ ქართულს არასოდეს უწარმოებია აგრესიული საბანკო პოლიტიკა. ყველა დასრულებული პროექტი, მათ შორის სასტუმროები, რომელთა მშენებლობა ქვეყანაში ტურისტული ინფრასტრუქტურის გაფართოებასა და ადამიანების დასაქმებას ისახავდა, მიზნად ბოლოს საქველმოქმედო ფონდ ქართულს გადაეცა, რითიც ყველა სპეკულაციას და ცილის წამებას გაეცა მკაფიო პასუხი, წერს ნიკოლოზ ჩხეტიანი. გამოიწვევს თუ არა სტრასბურგში შეტანილ საჩივარს მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი. დაცვის მხარე ამ შესაძლებლობას არ გამორიცხავს, თუმცა ექს-პრეზიდენტის დედა აცხადებს, რომ ეს მიხეილ სააკაშვილის პოზიცია არ არის. ასევე ადვოკატის ინფორმაციით, ცნობილი ხდება, რომ უცხოელი ექსპერტების დასკვნაში არ წერია ფორმულირება, რომ ექს-პრეზიდენტი მოწამლულია. შესაბამისად, სტრასბურგში ასეთი მტკიცებულება არ შესულა. ამ ინფორმაციას უარყოფს გიული ალასანია. პარალელურად თემაპოლიტიკური შეფასებების საგნად რჩება ნაციონალურ მოძრაობაში ირწმუნებიან, რომ ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი, რათა დაცვის მხარე შეზღუდვოდა წვდომა მტკიცებულებებზე. სწორედ ამას უკავშირებენ პოლონეთში გადაყვანაზე უარს მიხეილ სააკაშვილის გუნდელები. ოპონენტებს სპეკულაციების დასრულებისკენ მოუწოდებენ. ქართულ ოცნებაში მართველი გუნდის შეფასებით სტრასბურგის გადაწყვეტილებამ დაადასტურა, რომ საერთაშორისო რეზოლუციებში არსებული ჩანაწერები სააკაშვილის მძიმე მდგომარეობასთან დაკავშირებით სიმართლეს არ შეესაბამება. ეს არის გათელვა ყველა იმ გადაწყვეტილების, რომელიც ამდენმა პარლამენტმა მიიღო. 27 ქვეყნის გადაწყვეტილება შეთანხმებული, რომლებიც ითხოვდნენ, რომ აი ექიმების ჯგუფი შემოეყვანათ, არავითარი ანგარიში ამას არ გაეწია, არავითარი ექიმები აქ ვერ ბრახეთ შემოშებული. ჩეთა თუთფერიძემ თქვა, რომ პირდაპირ ჩანაწერია ესეთი ფორმულირებით, რომ მიხეილ სააკაშვილი მოწამლულია. Am specialistăbis dasculași arabi. Rolor arari, că beți am înțeles culis, toxicologis dasculași, să dați dăm duila, tecțeria, bă, beți ai dar mubitane. Să civris gamut aneză, gușina, să vei aducat. Cem și se sazrie în gașcenie, să ai. Aducat marat cum? Neo armi sau bre, Mihal Saakashvili, când tunța teoriulat, ce să zlebeli ariso. Ara, cemi șule arari am smultă. Mi-ar uiți la doar usaubrie, tavis pal ce uleșe, vedeți, stai. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ დაცვის მხარეს შეზღუდოდა მტკიცებულებების მოპოვება. რაც შეეხება სამომავლო საქმის წარმოებას სტრასბურგში, იცით, რომ არსებითი განხილვა ჯერ კიდევ წინ არის, სიმართლის დადგენა ჯერ კიდევ წინ არის და როგორც პრეზიდენტმა სააკაშვილმა განაცხადა, ბრძოლა გაგრძელდება ყველა ფრონტზე, მათ შორის საერთაშორისო ფრონტზე, სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. Fake campania, da fake lobbyisturma, აბსურდულმა განცხადებებმა მოიტანა ის გარემოება, რომ ქვეყანა რეპუტაციულად დააზიანა. Ჩვენ ნახეთ, როგორც ევროპარლამენტის, ასევე ევროსაბჭოს გარკვეულ რეზოლუციებში პირდაპირ აისახა სააკაშვილთან დაკავშირებული საკითხები და ძალიან გვაინტერესებს ჩვენი ევროპელი კოლეგები, რომლებიც სააკაშვილის ჯანმრთელობაზე და მის ეგრეთ წოდებულ წამებაზე და ვითომ მოწამვლაზე ასე აპელირებდნენ. Რა პასუხს გასცემენ ევროპულ სასამართლოს აი ამ გადაწყვეტილების გამოტანის შემდეგ? იმიტომ რომ თუ ან მათ უნდა თქვან, რომ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში ეჭვი აქვს, ან მათ უნდა სავარაუდოდ საჯაროდ ბოდიში მოიხადონ იმასთან დაკავშირებით, რომ ამდენი თვის განმავლობაში სახელმწიფოს, ჩვენს ქვეყანას აზიანებდნენ რეპუტაციულად. Minitga imitirabuli call centrebis ukan amkitkhvaze pasukhis gatsema strategia agmashaneblis lideri Xanil Sxdamaze anosebs Georgi Vashadzem თქვა, რომ ფაქტები წარდგება, აქვე მან ოპოზიციას მოუწოდა სრულად მობილიზდეს call centrebთან დაკავშირებულ საგამოძიებო კომისიის კენჭის ყრაზე. Მართულ გუნჯი კიდევ ერთხელ განმარტოს, თუ რატომ არ ექნება კომისიის შექმნის ინიციატივას ქართული ოცნების მხარდაჭერა. მიუხედავად იმისა, შეიქმნება თუ არა საგამოძიებო კომისია, ჩვენ ხვალ გავასაჯაროვებთ სრულად ახალ ფაქტებს, სადაც საზოგადოება რეალურად დაინახავს, თუ ვინიდგა იმიტირებული call centrების უკან, რომელზეც უნდათ ჩემთვის და ჩემი ოჯახის წევრებისთვის, ასე ვთქვათ, ზიანის მიყენება, კონკრეტულ სახელებს და გვარებს ადამიანების, თუ ვინ დგას რეალურად, ვინმე მიხეილ არახამიას უკან, თუ ვინ დაგეგმა ეს სპეცოპერაცია, ჩვენს წინააღმდეგ, რომ შეებღალა ჩვენი სახელი. ეს არის სტრუქტურა, რომელსაც შეუძლია და უფლებამოსილება გამოიძახოს ნებისმიერი ადამიანი და ნებისმიერი ადამიანი არათუ ნებისმიერი ადამიანს თანამდებობის პირს მოთხოვს ინფორმაცია, არამედ ინფორმაციის მოუწოდებლობისათვის სასჯელი მოითხოვს. ეს არის კომისია და როდესაც კომისიის შემადგენლობა ალივდება იმ ადამიანებით, რომელიც სავარაუდოდ ჩართულები არიან იმ პროცესში, რაზედაც ილაპარაკა გამოძიებამ, მათ შორის ჟურნალისტურმა გამოძიებამ, რომელმაც ოფიციალური წყაროებიდან მიიღო ინფორმაცია. კეზერაშვილთან დაკავშირებით არ შეიძლება ამ კომისიაში მის გარშემო შეკრებილი ადამიანები მონაწილეობდნენ. Partia Tribunalului se orega mugitxoze imqopebda Lasha Arsenidze samartveldamtsarul utzqebashi dabarebis midzezi socialur kshelshi gavrtselebuli video gaxta, sadats is sakartvelshi mtsxavreb etnikur somkhebs emikreba da sitqvir sheurotskepes aqenebs. Shinagat sagmentas saministrom mtsrelmani xulignobis faktsi administratsiul samartveldarqvevata kodeksis 166 mukhlis shesabamisad daitzqo tsarmoeba Lasha Arsenidze okmis gasatsnoba daibares politsiyis departamentshi kurieris informatsiit sakme gadagzavnelia sasamartveloshi. Ვფიქრობ, ეს გინება იქიდან გამომდინარე მოხდა, რომ ყოველდღიურად ხედავ, როგორი, ესე იგი, მდგომარეობით და პოლიტიკურად როგორ უღრნიან საქართველოს და ქართველ ხალხს. მე ვიცავ ქართულს, მე ვარ ქართველი და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ შევხები ვარ ქართველ სომხებს და მიზანი პოლიტიკური ბრძოლის არის, რომ ქართველი ხალხი არ მოხდეს უმცირესობაში საქართველოში. Ეხლა სასამართლოში გინებასთან დაკავშირებით გადავდივარ და არ ვიცი ნახოთ მოსამართლე რა სიტყვის. Tabukashvilis kuchaze Khanzari chamkralia samsartulia shenobas cetskhli დღის პირველ ნახევარში გაუჩნდა ადგილზე მობილიზებული იყო 10-მდე სახანძრო ბრიგადა მოსახლეობის ევაკუაცია გახდა საჭირო იყო ძლიერი დაკوامლიანება როგორც გაერკვა ცეცხლი გაჩნდა მეორე სართულზე და მოედო ფასადს ხანძრის მიზეზი ამ დროისთვის უცნობია მოსახლეობა ორ ვერსიაზე საუბრობს ერთის თანახმად გაზის ბალონი აფეთქდა მეორე ვერსია ძველ ელექტროგაყვანილობას უკავშირდება შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა სახლში დაახლოებით 6 ოჯახი ცხოვრობს ითვლიან ზარალს მიმდინარეობს გამოძიება დავიწყე თქვენცაკ ცხოვრობდი? ცხოვრობდი ქვემოთ ჩვენ ბინაში დამხმარემუშები მუშაობდნენ და მესამე სართულიდან გამოვიდა კვამლი და დავრიტეთ სახანძრო მაგრამ ქარმა წინიდან ძალიან შეუწყუხები და თევჭერსარი მოდები მესამეზე ამოვიდა თორე მესამეზე არ გაჩვენებულა მესამე შეიძლება ქვემოდან დაწყებული გავდა აზის ბალონი აფეთქდაო და არ ვიცით ვერ გეტყვით ქვემოთ დაიწყო ყველაფერი და სად რა მოხდა და ვის და რა მოხდა არ ვიცით აი მე ხმამდა არაფერი არ იყო და წაკიდება იყო ცეცხლის და არ ვიცით მაიქნებოდა აქ მუშაო პირდაპირ და ხმას გავიგეი ალბათ წაეკიდა გაყვანილობას ხან სახურავის ქვეშ არის ცეცხლი და უფრო გაყვანილობას ძველი გაბარება. ძველი აბარა სახლ შეხედეთ რა. გამოიყვანეს, კიბით მოხდა ევაკუაცია, უყურებდი ზემოდან. დაშავებული იყო ვინმე? არ ვიცი, ვერ მგონი არავინ. Am etapze xanzari lokalizebuluia მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. მეხანძრე მაშველების დროული რეაგირების შედეგად დროულად მოხდა ხანძრის ლოკალიზება, ვინაიდან არსებობდა ხანძრის უფრო დიდ მასშტაბებზე გავრცელების საშიშროება. Შესაბამისად, ხანძარის დროულად იქნა ლოკალიზებული და ამ etapze, როგორც მოგახსენებთ, აქტიურად მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. Დაშავებულებზე ინფორმაცია ამ etapze არ აგვაქვს. ფართობს და ხანძრის გავრცელების ალბათობას დაადგენს შესაბამისი სამსახური. Stichia imeretshi Kutaisi Alpana Mamisonis saavtomobil ogzaur Monakoze paralizabulia ukhunalekis gamomdinare rionik Alapodidan gadmovida da gzadat mora aseve chamoishela qldis masaksaze mozroba qvela saxis transportistvis agrzaluli adgelze mobilizebulia texnika da gatsmenditi samushaobi მიმდინარეობს adidebulma mdinarem problemebis shekna sopol ჟონეთშიც დაიტბორა სახლები და ეზოები. Am წუთებში იმართება იშვიათი დაავადებების საბჭოს ხდომა, ჯანდაცვის უწყებაში იმყოფებიან აქონდროპლაზიის მქონე ბავშვების დედები, მათ უნდა მიიღონ ინფორმაცია თუ რა ეტაპზე მედიკამენტის მწარმოებელთან მოლაპარაკება, ასევე როგორი უნდა იყოს ბავშვების მკურნალობის პროტოკოლი. Ცნობისთვის ეს დოკუმენტი თვის ბოლოს იქნება მზადნი. Შეგახსენებთ, რომ აქონდროპლაზიის მქონე ბავშვების მშობლები სამკურნალო მედიკამენტის შემოტანას და დაფინანსებას აქციებით ითხოვდნენ. Დღეს რიგით მეოთხე შეხვედრა არის საბჭოს სამუშაო ჯგუფის. Ამიტომ დღეს როგორც ვიცით, გვაქვს ინფორმაცია არის გაიდლაინის შესახებ, პირველადი მონაცემები უკვე ჩონჩხი უნდა წარმოგვიდგინონ, აქონდროპლაზიის სამკურნალო თლიანი სქემა. Ჩვენ დღეს მოლოდინები გვაქვს იმის, რომ გვიხარია, რომ სწრაფად მიდის მუშაობა, რაც ჩვენთვის დამაიმედებელია. Ის რომ რა ხდება ბიომარისა და ჯანდაცვის შორის მიმოწერა როგორ არის და რა ეტაპზე, ამასაც იმედი გვაქვს და დღეს მოგვახსენებენ. Ყველა ნაბიჯით მივიწევთ წინ და დღეს იმედი მაქვს, რომ კონკრეტული პასუხი იქნება ბიომარინისგან და ჩვენც გავიგებთ ამ დეტალებს. Პირველ კლასელთა რეგისტრაციის ვადები შეიცვალა, ეს განპირობებულია იმით, რომ ზოგადი განათლების შესახებ კანონში შევიდა ცვლილება, კერძოდ პირველ კლასში დამატებით ჩაირიცხებიან ბავშვები, რომლებსაც 6 წელი 16 სექტემბრიდან 1 ნოემბრამდე შეუსრულდებათ. Ცვლილების კვალდაკვალ შეიცვალა რეგისტრაციის ვადები, კერძოდ მიმდინარე რეგისტრაცია, რომელიც ძირითადად გულისხმობს დედმამიშვილების დარეგისტრირებას 15 მაისის ნაცვლა 19 მაისის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ 22 და 23 მაისს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებს შეიძლება დარეგისტრირდნენ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში, ხოლო რაც შეეხება საყოველთაო რეგისტრაციას, 17 მაისის ნაცვლად საყოველთაო რეგისტრაცია დაიწყება 8 ივნისს და გასტანს 23 ივნისის ჩათვლით. Სამოქალაქო ავიაციის სააგენტო დღეს უკვე მეორე განცხადებას ავრცელებს. Განახლებული ინფორმაციით ვიგებთ, რომ საქართველოსა და რუსეთის ფედერაციას შორის ფრენების განხორციელებას ავიაკომპანია Azimut Airlines-ი იწყებს. Დღეს მდგომარეობით ავიაკომპანია არ იმყოფება ევროკავშირის შავ სიაში. Განცხადებით ასევე ირკვევა, რომ ნებართვა დღეს გასცეს. რეისები კი შესრულდება 17 მაისიდან კვირაში 7 სიხშირით. Ucraïnis prezidentis საფრანგეთის შემდეგ ვიზიტი დიდ ბრიტანეთში ჩავიდა, ვოლდიმირ ზელენსკი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს რიში სუნაკს შეხვდა. მთავარი თემა უკრაინის მხარდაჭერა იყო. გაერთიანებული სამეფო უკრაინას შორ მანძილზე მოქმედ დრონებს და საჰაერო თავდაცვის რაკეტებს გაუგზავნის. პრემიერთან შეხვედრის შემდეგ ზელენსკი მიმედი გამოთქვა, რომ ეგრეთ წოდებული ავიაგამანადგურებლების კოალიცია შეიქმნება. არსებული ინფორმაციით, ზაფხულში დიდი ბრიტანეთი უკრაინელი მფრინავების მომზადებას დაიწყებს, სხვა ქვეყნებთან ერთად კი უკვე მუშაობს უკრაინისთვის F-16 ავიაგამანადგურებლის შესაძლო წოდებაზე. შეერთებული შტატების შემდეგ დიდი ბრიტანეთი უკრაინისთვის სამხედრო დახმარების ერთ-ერთი უმსხვილესი მიმწოდებელია. მხოლოდ გასულ წელს ბრიტანეთის სამხედრო დახმარებამ 2.9 მილიარდი დოლარი შეადგინა. თურქეთის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური 28 მაისს გაიმართება, ხმების 99% დათვლილი, ამ მონაცემებით 49.5%-ით ლიდერობს რეჯეფ ტაიპ ერდოღანი, მის კონკურენტს ქემალ ქილიშდაროღლუს 54.99% აქვს, რაც შეეხება პრეზიდენტობის მესამე კანდიდატს სინან ოგანს. მან ხმების 5.17% მიიღო. თუ 50%-ზე მეტს ვერც ერთი კანდიდატი ვერ აიღებს, ქვეყანაში მეორე ტური იქნება. საკუთარი არჩევანი ამორჩეულთა 88%-მა დააფიქსირა. შეეხება საპარლამენტო არჩევნების წინასწარ შედეგებს. ერდოღანის სახალხო ალიანსს ხმების 59.46% აქვს, ოპოზიციის ეროვნულ ალიანსს 25.2%. შიდობის კორპუსის მოხალისეთა რიგით მე-20 ჯგუფი საქართველოში მუშაობას იწყებს 16-მა მოხალისემ ფიცი დღეს თბილისში დადა. ცერემონიალს შეერთებული შტატების ელჩიც დაესწრო მოხალისეებს შორის ინგლისურის 13 მასწავლებელი და ორგანიზაციული განვითარების 3 მრჩეველია. სპეციალისტები თანამშრომლობენ ადგილობრივ სკოლებსა და ორგანიზაციებთან და ხელშეუწყობენ ახალგაზრდებში ინგლისური ენის უნარების გაუმჯობესებას, ორგანიზაციული განვითარების ხელშეწყობას, დასაქმების და წარმოების განვითარებას. მოხალისეების ცხოვრებას და მუშაობას საქართველოს 9 რეგიონში შეძლებენ. Am დღეს დიდი ხანია ველოდით, დღეს გაიმართება ფიცის დადების ცერემონია. Შვიდობის კორპუსის 16 მოხალისე დადებს ფიცს. Ისინი 2 წლის წინ უნდა ჩამოსულიყვნენ საქართველოში, მაგრამ COVID პანდემიის გამო ეს ვერ მოხერხდა. Am დროის განმავლობაში მათ შეისწავლეს საქართველოდან მზად არიან, რომ საქართველოში გააგრძელონ ცხოვრება ქართულ მასპინძელ ოჯახებთან. Ისინი მზად არიან, რომ ასწავლონ ინგლისური, იმუშაონ ორგანიზაციებთან და ხელი შეუწყონ ახალგაზრდების განვითარებას. Შვიდობის კორპუსი უკვე მრავალი წელია საქართველოში მოღვაწეობს და ჩვენი აზრით ეს არის ერთ-ერთი ძლიერი კავშირი ქართულ და ამერიკელ ხალხს შორის. Savcro Palatam, საბჭოში შემავალ 40-მდე ბიზნეს ასოციაციას ანგარიში წარუდგინა და წლის გეგმები გააცნო. Შეხვედრის მონაწილეებმა მიიღეს ინფორმაცია საერთაშორისო და ადგილობრივ პროგრამებზე, რომლებიც მეწარმეების მხარდასაჭერად განხორციელდა ან მიმდინარეობს. Savcro Palata დამატებით გეგმავს ახალგაზრდა მეწარმეების მხარდამჭერი პროექტების განხორციელებას. Საქართველოს საერთაშორისო სამმართველო პალატას შეხვედრა ჰქონდა საბჭოსთან. საბჭოში შედიან 38 ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაცია საქართველოში. Შეხვედრის ფარგლებში გავაცანით ყველა ის პროექტები და პროგრამები, რომელიც განვახორციელეს ბოლო წლებში, ასევე გავაცანით ყველა ის ახალი დაგეგმილი აქტივობები და პროექტები და პროგრამები, რომლებსაც გვეგმავთ უახლოეს მომავალში. Მოვისმინეთ გავლილი პროექტების შესახებ ინფორმაცია და დეტალური, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმა, რომელიც მომავალში უნდა განახორციელოს პალატამ. საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ახალი სერვისების და მომსახურების ნაწილის მოსმენა და შესაბამისად იმეც ვიტოვებთ, რომ მომავალში უფრო მეტი აქტიურობით ჩავერთვებით სავაჭრო პალატის საქმიანობაში. 15 მაისი ქართული კინოს დღეა. საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნულმა ცენტრმა ქართული კინოს მარათონს უმასპინძლა თბილისში კინოაკადემიის ლურჯ კინოდარბაზში. ქართული რეჟისორების კინოშედევრები კიდევ ერთხელ გაცოცხლდა, მათ შორის იყო მერაბ გოგოჩაშვილის დიდი მწვანეველი. კინომარათონი თბილისთან ერთად საქართველოს 20 ქალაქში გაიმართება. ქართულ ფილმებს ქვეყნის ფარგლებს გარეთ 5 ქვეყანაშიც უჩვენებენ. მერაბ გოგოჩაშვილის კინოს დღეები და კინოს მნიშვნელობა საზოგადოებისთვის როგორც ქართული, ისე საერთოდ საზოგადოებრივ ყველასთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. Ჩემთვის სასიამოვნოა ის ამბავი, რომ ფილმი, რომელსაც თქვენ დღეს ნახავთ, ჩემი ფილმი, ეს გაციფრულია, უკვე იმ ფორმატით კი არ არის, რომელ ფორმატში ჩვენ გადავიღეთ, არამედ თანამედროვეა. აი ხედავთ, როგორ არის ტექნოლოგიები იცვლება, ყველაფერი იცვლება და კინოს მიმართაც ამ ტექნოლოგიურმა ცვლამ ძალიან ბევრი რამ მოიტანა საინტერესო. მოხარული ვარ, რომ ეს დღეები იზრდება საქართველოში და თბილისში. ქართული კინოს დღეს საქართველოს ეროვნული კინოცენტრი წარმოგიდგენთ ქართული კინოს მარათონს, რომელიც ასეთი მასშტაბით პირველად იმართება. სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ ველოდით, თუ ამდენი ხალხი გვესტუმრებოდა ორშაბათს დღეს და ძალიან მოხარული ვართ, რომ ქართული მაყურებელი ჩაება ჩვენს წამოწყებაში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით.